იყავი თუ არა გენიოსი. 60-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში NASA-ს თაოსნობით ჩატარდა სპეციალური კვლევა და ამ კვლევის მთავარი ამოცანა იყო გაერკვიათ, როგორ ხდება ადამიანი გენიოსი. კვლევა ჩატარდა პატარა ბავშვებში, მისცეს კრეატიული ამოცანები და აკვირდებოდნენ, როგორ ხსნიდნენ ბავშვები, რამდენად შემოქმედებით ათულგებოდნენ ამოცანის ამოხსნას. აღმოჩნდა, რომ ბავშვების 98% იყო გენიოსი. კიდევ 5 წლის შემდეგ, როდესაც დააკვირდნენ იგივე ჯგუფის ბავშვებს, გენიალური ბავშვების სულ რაღაც 30% დარჩა. კიდევ 5 წლის შემდეგ, უკვე 15 წლის ასაკში მხოლოდ 12% იყო დარჩენილი ასეთი ბავშვების და კვლევა შეწყდა. მაგრამ ჯგუფის ხელმძღვანელმა გააგრძელა უკვე დაკვირვება ზრდასრულ ადამიანებზე და აღმოჩნდა, რომ ზრდასრულ ადამიანებში გენიალურობის მხოლოდ 2%-ია. დასკვნა აქედან ისაა, რომ სკოლაში მივდივართ გენიოსები და იქიდან გამოვდივართ დაჩლუნგებული, იოლად სამართავი, შეშინებული ცხრის ფარა, რომელსაც რასაც იტყვი იმას გააკეთებს. ესეთი ამბავი.